Არჯობათ, მეგობრებო. ინდრეს მოვისმინეთ ძალიან საინტერესო შეკითხვა, ძალიან ძალიან ახლობელი ადამიანისგან, რომელზეც მინდა ვუპასუხო ამ ვიდეოთ, იმიტომ რომ შეკითხვა ისმევა ძალიან ხშირად ხო. მან მკითხა: თუ ღმერთი არსებობს, მაშინ რატომ დაუშვა მან ბოროტების არსებობა? საინტერესო კითხვა და მეთანხმებით. პასუხი არის შემდეგი: თუ ღმერთი არ არსებობს, რა იცი რა არის სიკეთე და ბოროტება? ხშირად ხდება ხოლმე, რომ ესეთი ათეისტებს, სკეპტიკურად განწყობილ ადამიანებს კითხვებშიც კი და მათ დასკვნებში არის უკვე პასუხი მათივე, ასე ვთქვათ, აზრის დამამსხვრეველი, გამანადგურებელი. ანუ თუ შენ იდენტიფიცირება მოახდინე, რომ რაღაცა ბოროტებაა, რას დაიხდენი? საიდან იცი, რომ ბოროტებაა ეს? მოდით განვიხილოთ ეს თემა, ძალიან საინტერესოა. ანუ თუ ღმერთი არ არსებობს, სიკეთისა და ბოროტების სტანდარტს საიდან ვიღებთ? ჩაუღრმავდით. პირველი, წავიკითხეთ ახლა მეორე: თუ ღმერთი არ არსებობს, სიკეთეც და ბოროტებაც არის მხოლოდ და მხოლოდ სუბიექტური აზრი. თქვენი კონკრეტული, ანუ თქვენი კონკრეტული ბოროტებები გაქვთ და თქვენი კონკრეტული სიკეთეები გაქვთ. რამდენი ადამიანიც არსებობს, იმდენი აზრი არსებობს სიკეთეზე და ბოროტებაზე. ანუ მე თუ ფიქრობ, რომ მაგალითად რაღაცის მოპარვა სიკეთეა, არსებობენ ხო ესეთი ადამიანები, რომელიც ასეთი მენტალიტეტით ცხოვრობენ, და არსებობენ ადამიანები, რომლებიც მიიჩნევენ, რომ ბოროტება სხვა ადამიანს მოპარო რაღაცა. იბადება შეკითხვა: საიდან ვარკვევთ, რომელია სიკეთე და რომელია მართალი ამ შემთხვევაში, პირველი ადამიანი თუ მეორე? სად არის სტანდარტი სიკეთისა და ბოროტების? სად არის მორალის სტანდარტი? არ არსებობს, რადგან ჩვენ ყველა სუბიექტები ვართ, ჩვენ-ჩვენი აზრი გვაქვს, თანასწორნი ვართ კანონის წინაშე, თანასწორი ვართ ერთმანეთის წინაშე. მე თუ ფიქრობ, რომ რაღაცა არის ცუდი, შენ ფიქრობ, რომ იგივე რაღაცა არის კარგი, ვიჭიდაოთ და ისე გავარკვიოთ? სტანდარტი სად არის? რითი ვამართლებთ იმას, რომ ვამბობთ, რომ ეს სიკეთეა და ის ბოროტებაა, თუ ღმერთი არ არსებობს? მარტო ადამიანები ვარსებობთ? ნუ რა, ესე იგი შენ შენი პრეფერენციები გაქვს სიკეთეზე, მე ჩემი პრეფერენციები გაქვს სიკეთეზე. არც ერთი არავართ მართალი და არც ერთი არავართ მტყუანი. აი ასეთ დონეზე დავდივართ. საქმე იმაშია, რომ მეგობრებო, ღმერთი არსებობს. და ზუსტად იმიტომ ვიცით რაღაცა რო სიკეთეა და რაღაცა რო ბოროტება, რომ ის არის სტანდარტი სიკეთისა და ბოროტების. მან შინაგანი გრძნობა მოგცა იმის, თუ რა არის სწორი და რა არის არასწორი. ანუ თუ რამეზე ეჭვგვეპარება, რაღაცა საკითხები გვაქვს, აუცილებლად უნდა დავადგინოთ მხოლოდ თეოლოგიური მეთოდებით მორალური საკითხები: რა არის სიკეთე და რა არის ბოროტება. სხვანაირად მხოლოდ სუბიექტური, ინდივიდუალური აზრებამდე დავალთ და რამდენი ადამიანიც იქნება, იმდენი სიკეთე და ბოროტება იარსებებს. ანუ მესამე, ზუსტად მაგას გვეუბნება, რომ თუ ღმერთი არ არსებობს, მაშინ შენ რასაც ბოროტებად მიიჩნევ, მხოლოდ შენი კერძო აზრია და მეტი არაფერი. თუ ღმერთი არ არსებობს, მაშინ არც ბოროტება არსებობს. ანუ საერთოდ ათეისტებისთვის სრულიად გაუგებარია, რატომ არის რაღაცა ცუდი და რაღაცა კარგი. თუ ჩვენ მხოლოდ რაღაც ესეთი მატერიალისტური არსებები ვართ, აქედან გამომდინარე, რა ვიცი, მხოლოდ გადარჩენა გვამოძრავებს, ანუ ძლიერები გადარჩებიან მხოლოდ და ძლიერებმა უნდა გადარჩენ, მაშინ რატომ არის ამორალური რაღაცის მოპარვა? რატომ არის ამორალური, ვერ ხვდები, რა ვიცი, მე ჩემი გადარჩენისთვის უზრუნავ. ხვდებით, ხო? რატომ არის, რომ ვიჭერთ ადამიანს, რომელიც მაგალითად ყაჩაღობს? ის ფიქრობს, რომ ამოძალიან მორალური, მაგალითად მორალური ქცევა, ესე ფიქრობს, რომ მე ვიღაცას რაღაცას დავართმევ და გაჭირებულებს უნდა დაურიგო. აი ეს ქცევა არის მორალური. საიდან დავადგინეთ, რომ ეს კაცი დასაჭერია? თუ ჩვენ არ გვაქვს მორალური სტანდარტი სადღაც არამატერიალურ სამყაროში.
ვაი. დაფიქრდით ამაზე, ძვირფასო მეგობრებო, კომენტარებში მაინტერესებს თქვენი აზრი. კარგად ბრძანდებოდეთ ნახვამდის.